ის თუ რა ხდება, ეს არის იმ კანონობის, იმ სტატუსის მორიგი გამოვლინება, რომელიც სამწუხაროდ ახასიათებს ამ ჩვენს განუყოფელ ტერიტორიებს, რომლებიც იმყოფებიან ოკუპაციაში. ეს არის სწორედ პირდაპირი შედეგი იმ საოკუპაციო რეჟიმის, რომელიც უკვე რამდენი ხანია სამწუხაროდ ასეთ დიდკივილად და პოლიტიკურ პრობლემად არის ჩვენს ქვეყანაში. Da, იმ საოკუპაციო ძალის, ასე ვთქვათ, მოქმედების შედეგია. Კიდევ ერთხელ მეორებ, რომ არსებული ეგრეთ წოდებული ხელმძღვანელობა გადადგება, ახალი არჩევნები დაინიშნება თუ რა, მას სამართლებრივი კუთხით არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. Ის წუხილი კი, რაზეც გვემზანეთ, რა თქმა უნდა, არის ასევე თანამდები შედეგი აი ამ პოლიტიკური სიტუაციისა და არის მუდმივი ზრუნვის საგანი. Საგარეო უწყების წარმომადგენლებმა დღეს განცხადება გააკეთა გერმანიაში ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტთან დაკავშირებით. Მან თქვა, რომ ირაკლი ღარიბაშვილს გარდა შეხვედრის ანგელა მერკელთან ექნება შეხვედრა გერმანიის პარლამენტის თავმჯდომარესთანაც და ამ ორივე შეხვედრაზე საუბარი იქნება ქვეყნებს შორის ორმხრივ თანამშრომლობაზე, ის თუ რა შეუძლია გააკეთოს გერმანიამ იმისათვის, რომ დაეხმაროს საქართველოს მოახდინოს გაწევრიანება ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. ასევე საუბარი იქნება ეკონომიკურ თანამშრომლობაზე. ბერლინში ჩატარდება ბიზნეს ფორუმიც, სადაც მიიღებენ მონაწილეობას როგორც გერმანელი ასევე ქართველი ბიზნესმენები. Შეხვედრებზე იქნება განხილული ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების და თანამშრომლობის სრული სპექტრი, როგორც ორმხრივ, ისე მრავალმხრივ. ჭრილში, როგორც მოიხსენებათ, გერმანია ეს არის ერთ-ერთი წამყვანი ევროპული სახელმწიფო.